მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. მინდა გითხრათ, რომ წინა ვიდეოში ჩემგან გაჟღერებული წინადადება იმის თაობაზე, რომ დამისვით კითხვები და მე პასუხებს გაგცემთქო, ვერ შესრულდება გარკვეული მიზეზების გამო. ყველას, ვინც რაიმე სახის კითხვა დამისვა, კომენტარის სახით გაგეცით პასუხი. ვისაც არ გინახავთ, შეგიძლიათ ნახოთ. ერთს გეტყვით, რომ კითხვებს ვისურვებდი არა პირადულზე ძირითადად, არამედ ზოგად საკაცობრიო საკითხებზე, ხელოვნებაზე, ასტრონომიაზე, ფსიქოლოგიაზე და ასე შემდეგ. Ну, როგორც არის. მოკლედ, დრო რომ არ დავკარგოთ, გადავიდეთ პირდაპირ ამოცანებზე. ამოცანა ნომერი პირველი. თქვენ წინაშია ბურთულები ნომრებით. 1, 3, 5, 7, 9, 11, 13 და 15. ამოირჩიეთ 3 რომელიმე ნომრის ბურთულა და ჩასვით წრეებში იმ განლაგებით, რომ მიიღოთ რიცხვი 30. აბა ჩაირთო წამზომი. სინამდვილეში ამოცანა არც თუ ისე რთული იყო, როგორიც შეიძლებოდა ვინმეს მოჩვენებოდა. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ამოგვერჩია 9 ნომრიანი ბურთულა და გადაგვებრუნებია, რომ ქონოდა მის მაგიერ ნომერი 6. ამის შემდეგ კი აგვეღო ბურთულა ნომერი 11 და ნომერი 13 და მათი მიმატებით მივიღებდით რიცხვ 30. სულ ეს იყო. დაწერეთ კომენტარებში, გამოიცანეთ თუ არა. ნომერი 2. სურათზე ვხედავთ ასანთის ღერებით აწყობილ მათემატიკურ განტოლებას. 6 + 4 უდრის 4-ს. რასაკვირველია, განტოლება შეცდომითაა წარმოდგენილი. თქვენ უნდა მოახერხოთ ერთი ასანთის ღერის გადაადგილებით მიიღოთ სწორი ჯამი, ანუ 4. ამოცანას აქვს 2 პასუხი და თქვენ გეძლევათ საშუალება 15 წამში მოახერხოთ ორივე სწორი პასუხის პოვნა. აბა წავიდა დრო. პირველი პასუხი. 6-იანიდან ავიღებთ 1 ასანთის ღერს და გადავაკეთებთ 0-იანად. 0 + 4 უდრის 4-ს. მეორე პასუხი. პლუს ნიშნიდან ავიღებთ 1 ღერს და 6-იანს გადავაკეთებთ 8-იანად. ესე იგი 8 - 4 უდრის 4-ს. დაალაიქეთ, ვინც გამოიცანეთ სწორი პასუხები. ნომერი 3. არის დეკორატიული, ანუ ხელოვნურად შექმნილი პატარა ტბა. ამ ტბის შუაში კი პატარა კუნძულია. ერთ კაცს უნდა გადავიდეს ამ კუნძულზე ისე, რომ არ დასვენდეს. ეს პატარა კუნძული ტბის ნებისმიერი მხრიდან 6 მეტრითაა დაშორებული. კაცს აქვს 2 5-მეტრიანი ფიცარი. როგორ უნდა მოიქცეს ისე, რომ მიაღწიოს აღნიშნულ კუნძულამდე ამ ფიცრების დახმარებით? გაითვალისწინეთ, რომ კაცს ფიცრების ერთმანეთზე გადაბმის უფლება არ აქვს. მან ფიცრები უნდა დაალაგოს ზუსტად ასეთი ხერხით. ნომერი 4. მამისა და შვილის ასაკი ორივეს ერთად შეადგენს 66 წერს. რომ წარმოვიდგინოთ მამის ასაკი ციფრებში, იგივეა რაც შვილის ასაკი, ოღონდ ციფრების გადანაცვლებით. თქვენ უნდა დაადგინოთ, რამდენი წლისები არიან ისინი ცალ-ცალკე და მათი ასაკის ერთმანეთზე მიმატებით უნდა მიიღოთ რიცხვი 66. დაიმახსოვრეთ, გეძლევა ციფრების მხოლოდ 1-დან 5-მდე გამოყენების უფლება. ამოცანას აქვს 2 პასუხი და 15 წამში ორივე პასუხის პოვნა უნდა შეძლოთ. გისურვებთ წარმატებას. პასუხი პირველი. შვილი შეიძლება იყოს 15-ის, მამა კი 51-ის. პასუხი 2. შვილი შეიძლება იყოს 24-ის, მამა კი 42-ის. ამ რიცხვების ერთმანეთზე მიმატებით ვხედავთ რიცხვ 66.
Номери 5. Бичи мивида мамастан офисში. Радган შესვენება იყო мамам შვილს უთხრა ცოტა ხანს დალოდებოდა და ის ყავას და ნამცხვარს მოუტანდა. Შვილს ძალიან უყვარდა სასუსნავები და мамას დათანხმდა. Радган სამსახურში ყავის და ნამცხვრის შოვნა არ იყო შესაძლებელი, мама მანქანით ახლოს მდებარე კაფეში წავიდა. Საუბედროდ საცობში მოხვდა. Мис да самцухаро телефонис дамждари агмочна, ром рогурме миецвина швилисатвис хма да аехсна мдгомареоба. Бичи дитханселода мамас, маграм ром ар гамочнда гадацвида гарет гасулико. Кари чакетили дахто. Ис игебода гасагебит да специалური баратит. Баратис гатаребит карис ганблоква хтебода. Ес барати бичс ар хонда. Ертадерти реалური гза кари ром гаего ис иго ром мами сейфи гаего да ши гарсебули гасагебит гаего кари. Заан чахлаптули ситуация дамет. Самцухарот бичма коди арицода, ман бევრი იფიქრა და ბოლოს мамის ყველაზე საყვარელი 4 რამ გაიხსენა, რომელსაც თითქმის ყოველდღე ხედავდა და ესმოდა მისგან. ესენი იყო: ჭადრაკის თამაში, მისი საყვარელი ტელეგადაცემა მის მსოფლიო, ყველაზე საყვარელი მონარქი მსოფლიოში და ყველაზე საყვარელი მცენარე დაფნა. ეს 4 რაღაც ერთმანეთს დაუკავშირა და сейფის კოდიც ადვილად იპოვა. Аба каргат дафикти да моцемнет картули ситква, рац земот цармодгенил 4 моцемулобас ертманеттан акавширибс. Эс ситква гахлавт гвиргвини. იცით რომ ჭადრაკის ფიგურებს შორის გვირგვინი ფიგურირებს. მის მსოფლიოს გამარჯვებულს გვირგვინს ადგამენ. ყველა მონარქს გვირგვინი ადგას და დაფნის გვირგვინი კი გამარჯვების, დიდების და მშვიდობის სიმბოლოა. ნომერი 6. ოთახს აქვს 4 კუთხე. ყოველ კუთხეში თითო კატაა. თითოეული კატის წინ კი 3 კატაზის. რამდენი კატაა სულ ოთახში? ოთახში მხოლოდ 4 კატაა. ყოველი კატის წინაშე იქნება 3 სხვა კატა ოთახის სხვადასხვა კუთხეებში. დალაიქეთ ვიდეო თუ ადვილად იპოვეთ პასუხი. ნომერი 7. ერთ-ერთი ქვეყნის რაინდი ბრძოლის დროს ტყვე ჩავარდა. იმ ქვეყანას, რომლის ტყვეც ის აღმოჩნდა, მართავდა ბოროტი მეფე. მას ძალიან უყვარდა გართობა ტყვეებთან მიმართებაში. ის წარუდგენდა გარკვეულ თავსატეხს ტყვე ჩავარდნილ ჯარისკაცს. იმ შემთხვევაში თუ ტყვე გამოიცნობდა პასუხს, მეფე გულმოწყალებას იჩენდა და ათავისუფლებდა. თუმცა საქვეყნოდ სიკვდილით შიდა. ჩოვლებისამებ ამ რაინცაც წარუდგინა თავსატეხი. დილექს სადაც ის ჩააგდეს, ჰქონდა 3 კარი და ერთი პატარა ფანჯარა, რომელშიც ადამიანს მხოლოდ თავი თუ გაეტეოდა. მეფის თავსატეხი მდგომარეობდა შემდეგში. რაინცს უნდა ამოერჩია ამ 3 კარს შორის მხოლოდ ერთი კარი. ამ 3-დან 2 კარის უკან ყრუ კედელი იყო. ერთის უკან კი თავისუფლება. საუბედუროდ ყველა კარი ერთნაირი იყო და არანაირი ნიშანი არ იყო იმისა თუ რომლის უკან იყო გარეთ გასასვლელი. რა უნდა ექნა რაინც? მან იფიქრა და ბოლოს ძალიან მარტივად გამოიცნო რომელი კარის უკან იყო გასასვლელი. თქვენი აზრით როგორ? მან გამოაღო ფანჯარა და წარმოიქმნა ორპირი ნიავი. ნერწყვი დაისვლა თითი, როცა ნიავმა დაუბერა და თითის გარკვეული მხარე გაუგრილა, მიხვდა რომელი კარისკენ ქროდა მისი გადამრჩენელი ნიავი. ასე დაიხსნა თავი. ხედავ? თურმე ასეთი რამეც შესაძლებელი ყოფილა. რა სიტყვით ჯერათ? ნომერი 8. წარმოიდგინეთ რომ ხართ გემის კაპიტანი. გემი ფოთიდან გამოვიდა 23 აგვისტოს ღამის 10 საათზე. მიუხედავად ცუდი ამინდისა, 24-ში დილას ალიონზე უკვე ბათუმში იყო. გემზე იმყოფებოდა 176 მგზავრი, მათ შორის 91 ქალი, 17 ბავშვი, დანარჩენები კი მამაკაცები. მგზავრებს შორის 23 უცხოეთის მოქალაქე იყო. გემს თან მიჰქონდა ჰუმანიტარული დახმარება მრავალშვილიანი ოჯახებისთვის.
200 ტომარა პურის ფქვილი, 185 ტომარა შაქარი, 420 კილა ხორცის კონსერვი და 126 კილოგრამი მაკარონი. გემი როგორც კი პორტში შევიდა, ერთ საათში ტვირთის ნახევარი უკვე დაცლილი იყო. ამოცანა გვეკითხება, რამდენი წლის შეიძლება იყოს კაპიტანი? ალბათ დაძაბეთ გონება. სინამდვილეში სწორი პასუხის პოვნას არანაირი გონების დაძაბვა არ სჭირდებოდა. კაპიტანი იმას აკის იქნებოდა, რამდენისაც ხართ თქვენ, ვინაიდან დასაწყისში გითხარით. წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ გემის კაპიტანი თქო. გამოდის, რომ თქვენი ასაკი უნდა დაგესახელებიათ. ეს ამოცანა საკმაოდ ძველია და ვფიქრობ ბევრს ეცოდინებოდა. ძალიან მაინტერესებთ, იცოდით თუ არა ვინმე და თუ არ იცოდით, მიხვდით თუ არა მალევე პასუხს. ნომერი 9. ღამის 12 საათია, ზაფხულია, წვიმს. შეიძლება თუ არა იმის წინასწარმეტყველება გამოანათებს თუ არა 96 საათის შემდეგ კაშკაშამზე? ოთხმოცდათექვსმეტი საათის შემდეგ მზე არ გამოანათებს. ამ დროს ისევ ღამის 12 საათი იქნება. ნომერი 10. უკვე 100 წლისა ხარ ბაბუ? კითხა ბაბუა შვილიშვილმა. არა შვილო, რას ამბობ? თუ იმის ნახევარს გავძლებ, რაც მიცხოვრია და კიდევ იმ ნახევრის მესამედს, მაშინ ვიქნები 100 წლის. რამდენი წლისაა ბაბუ? ბაბუ 60 წლისაა. 60 პლუს 30 პლუს 10 უდრის 100. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. იმედია კვლავ ისეთი გამოვიდა ვიდეო, რომ თქვენი მოწონება კვლავაც დაიმსახურა. ნიშნად ამისა დაალაიქეთ ვიდეო და სურვილი შემთხვევაში გაუზიარეთ მეგობრებს სოციალურ ქსელებში. მე მუდამ ზადვარ მოვძებნო ისეთი ამოცანები, რაც დაგეხმარებათ გონების გავარჯიშებაში. გემშვიდობებით მომდევნო ვიდეომდე. ნახვამდის.